Bonjour à toutes et à tous. Merci d'être présents si nombreux pour ce cours qui aura pour thème la théorie critique de l'école de Francfort. მადლობთ რომ ასე მრავლად მოხვედით დღეს ამ კურსზე, რომელიც შეეხება ფრანკფურტის კრიტიკულ სკოლას. C'est un cours introductif évidemment, mais bon voilà, votre connaissance, donc n'hésitez pas à m'aiguiller, votre connaissance sera l'indicateur du niveau d'approfondissement, du niveau sur lequel se tiendra cette dite introduction, quoi. მიზნად დავისახე რომ შესავალი გამიკეთებინა, ამ სკოლისთვის, ამ სკოლაში შესავალი და კარგი იქნება თუ ეს მაშინ განიხილავთ როგორც ერთგვარ ცოდნის გაღრმავებას და არ მოგერიდოთ კითხვები დასვათ. Sans doute manière une introduction critique, si j'ose dire, c'est-à-dire qu'il va s'agir de trouver certains points d'entrée, certains points de débat, de dialogue qui ont eu lieu dans ce courant théorique que je vais vous présenter, et donc déclencher et dégager certaines positions. ეს მართალია შესავალი იქნება, მაგრამ უკვე იქნება კრიტიკული შესავალი, ანუ მე შევეცდები ესეთი შესავალი მომენტები მოგძებნო, სადაც ჩვენ მოვახერხებთ ნახოთ რა დისკუსიები და რა დებატები მიმდინარეობდა თვითონ სკოლის შიგნით. Le second point que je voudrais aborder en introduction à l'introduction, c'est le fait que j'ai adopté ce sujet pour ce cours suite à une suggestion de Luca. მეორე ის რაც უბრალოდ ვიტყვი რომ ამ შესავლის შესავალი, ანუ მთელი ეს 4 ლექცია არის შესავალი, მაგრამ დღეს არის კიდევ ამ შესავლის შესავალი და ეს თემა მე ავიღე ლუკას შემოთავაზების შესაბამისად. J'ai évidemment accepté avec joie, et il est évident que le thème de la présence de l'école de Francfort lors d'une école d'hiver consacrée au marxisme va de soi. Toutefois, plus j'ai travaillé sur la question, plus je me suis mis à approfondir le sujet, plus je me suis rendu compte que cette association même de l'école de Francfort, en tout cas du pan dont je vais parler aujourd'hui, et du marxisme, était en quelque sorte problématique. რა თქმა უნდა, ლუკას შემოთავაზებას სიხარულით დავთანხმდი და ის რომ სამთრის სკოლაში, რომელიც ეძღვნება მარქსიზმსა და მარქსიზმს, თითქოს თავისთავად ცხადი უნდა იყოს, რომ ფრანკფურტის სკოლის ეს საკითხი შესაბამისია, მაგრამ რაც უფრო ვღრმავდებოდი ამ თემატიკას, მით უფრო ვამჩნევდი, რომ ეს კავშირი მაინც პრობლემურია. ანუ მარქსსა და ამ სკოლას შორის მიმართება პრობლემურია. Ça ne se fera pas vraiment dans ce cours, puisque le premier cours que je vais donner aujourd'hui sera véritablement dans une orbite qui est marxiste, on peut le dire, je pense, de part en part. Toutefois, dans les prochains cours, vous verrez que peut-être que le lien entre ce qu'on appelle normalement le marxisme, en tout cas la pensée de Marx en tant que telle, la lecture même du texte de Marx et la pensée des théoriciens de l'école de Francfort dont je vais parler, va se tendre. Le fil va devenir peut-être de plus en plus mince, en tout cas en apparence. დღევანდელ შეხვედრას რაც შეეხება, აქ ეს ჯერ კიდევ არ იქნება ისე ცხადი, იმიტომ რომ მართლაც ძალიან პირდაპირ მარქსისტულ საკითხებს შევეხებით, თუმცა შემდეგ შეხვედრებზე თქვენ ნახავთ, რომ აი სკოლასა და მარქსს შორის ეს კავშირი სულ უფრო და უფრო დაიძაბება და ვიწრო გახდება, გაწვრილდება. Et je pense que pour suivre la pensée de Durkheim et d'Adorno, c'est important de ne pas essayer de recouvrir artificiellement cette minceur en truffant le commentaire de textes de Marx afin de essayer de donner à voir une unité ou une fidélité au marxisme qui serait peut-être artificielle, mais que c'est important de montrer
une des virtualités qui est importante aujourd'hui de la pensée marxiste, c'est-à-dire sa transformation et son éloignement peut-être en des versions qui relèvent de la critique culturelle, etc. Adornosა და Horkheimeris გარჩევისას ჩვენ უნდა ყურადღებით ვიყოთ, რომ არ მოვახდინოთ ხელოვნური გაძლიერება აი ამ კავშირისა მათსა და მარქსს შორის, ანუ არ მოვინდომოთ ეს ჩვენ თვითონ გავაკეთოთ ხელოვნურად, ხო? მაგრამ ჩვენი მიზანი მაინც უნდა იყოს ის, რომ ვნახოთ მათ ტექსტებში ის შესაძლებლობა, ის ვირტუალური შესაძლებლობები, რომლებიც დღეს არის ჩვენთვის დღეს შეიძლება იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი. Parce que je pense qu'il est clair que, puisque mes collègues, mes honorables collègues ont pas mal insisté sur le fait que le but de cette école était de montrer le marxisme dans toutes ses virtualités, cette revendication d'une continuité avec la place et la souffrance des opprimés, et cette revendication du marxisme dans d'autres champs, et avec une sorte finalement de perte de contact peut-être avec le texte même de Marx, mais le contact encore conservé avec une sorte d'ambition militante, fait partie intégrante des devenirs du marxisme. Et l'école de Francfort est assez représentative de ça, disons d'une certaine Stimmung marxiste qui se conserve, alors même peut-être que la référence au texte, la référence à la pensée de Marx et à ses écrits tend à devenir de plus en plus vaporeuse. Სინთეზურად რომ ვთარგმნოთ, ჩემ კოლეგებმა, ანუ სხვა პროფესორებმა, ხო, ლექტორებმა აქ მიზნად დაისახეს, რომ მარქსის ბევრი მარქსი და მარქსიზმი ეჩვენებინათ მის ბევრ ვირტუალობაში, ან მის ბევრ გამოხატულებაში და ამ გამოხატულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია სწორედ აი ეს მებრძოლი ტიპის მობილიზაცია და მე ვფიქრობ, რომ აი ესე იგი ამ ფრანკფურტის სკოლის შემთხვევაში იმდენად თეორიულ დონეზე არ არის კავშირი მარქსთან და ედგარი ფილიაცია არ არის, რამდენადაც სწორედ აი ეს მებრძოლი ესე იგი მარქსში არსებული ეს მებრძოლი სულის D'ailleurs, pour terminer sur ce point très général, j'aimerais souligner le fait que Foucault souligne dans son cours sur la naissance de la biopolitique que l'un des grands problèmes de l'ambition émancipatrice du XXe siècle a peut-être été que, contrairement à ce qu'il appelle la gouvernementalité libérale, le marxisme s'est toujours, plutôt qu'à la réalité, aux évolutions de la société, référé à des textes comme à son autorité. Il a manqué en ce sens-là de pragmatisme politique. Foucault, dans quel texte tu as dit? Naissance de la biopolitique. Biopolitikis დაბადებაში ამ ტექსტში ის აღნიშნავს, რომ მარქსისტები უფრო ყრუ რჩებოდნენ იმ განვითარებების მიმართ, იმ ემანსიპატორული განვითარებების მიერ, რომელიც მე-20 საუკუნეში, რომელიც მოსწრენიც ვართ მე-20 საუკუნეში და უფრო იყვნენ კონცენტრირებულები ვთქვათ მარქსის და მარქსისტული ტრადიციის, ან წინამდებარე ტრადიციის ტექსტებზე იყო უფრო ორიენტირებულები. Je ne suis pas sûr que l'école de Francfort soit véritablement le meilleur modèle possible pour aller dans ce... Il n'a pas apprécié ce que je viens de dire. Je ne suis pas sûr que l'école de Francfort soit forcément le meilleur modèle pour sortir de ce qu'on pourrait appeler une attitude textuelle, une attitude de fétichisme textuel. Qui était ფრანკფურტის სკოლა არის საუკეთესო მოდელი იმის საჩვენებლად, თუ როგორ გამოვიდეთ აი ამ ტექსტის ფეტიშიზაციიდან. Mais en tout cas, ça a été une tentative assez forte et assez fortement assumée de réactualiser l'ambition émancipatrice et de la faire coller à l'actualité de son temps.
მაგრამ აი ეს ფრანკფურტის სკოლა მაინც იყო ძალიან მნიშვნელოვანი მცდელობა იმისი, რომ რეაქტუალიზაცია მომხდარიყო აი ემანსიპატორული, ასე ვთქვათ, სულისკვეთების და ესე ვთქვათ, კავშირი გაბმულიყო იმ აქტუალურ ვითარებებთან, რომლის წინაშეც ისინი იდგნენ. Bon, on aura le temps, je pense, de revenir sur ces questions, en tout cas si elles vous intéressent tout au long de ces 4 cours. ამ საკითხებს დაუბრუნდებით, ასევე იმ შემთხვევაში თუ თქვენს გაინტერესებთ. Et je vais maintenant entrer peu à peu dans la question du jour, à savoir ce qu'on peut identifier, pas véritablement comme les premiers débuts, disons, de l'école de Francfort en tant qu'institution, mais au moins une amorce théorique, l'amorce théorique qui me semble la plus importante et la plus marquante dans l'histoire de la pensée marxiste et de la philosophie marxiste. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენ დღევანდელ თემაზე და მე შევეცდები დავიწყო იმით არა, რაც არის თლად დასაწყისი ამ სკოლის, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტით, რომელიც დიდ როლს თამაშობს მარქსისტულ ტრადიციაში. Et tout au long de mon cours, je vais parler essentiellement de ce qu'on appelle la première génération de l'école de Francfort, parce qu'il y en a plusieurs, et dans cette première génération même, je vais essentiellement parler des philosophes, puisqu'il y a eu aussi des économistes, des sociologues, des représentants des sciences sociales dans cette école. მე ვისაუბრებ ამ სკოლაში იყო რამდენიმე თაობა, ეს სკოლა შედგება რამდენიმე თაობისგან და ამ შემთხვევაში მე ვისაუბრებ მხოლოდ პირველ თაობაზე და ვისაუბრებ მხოლოდ ფილოსოფოსებზე, იმიტომ რომ ეს ამ სკოლაში შედიოდნენ სხვა, ასე ვთქვათ, დისციპლინის წარმომადგენლებიც, ეკონომისტები და სოციოლოგები. Lorsqu'on parle de la seconde génération de l'école de Francfort, celle dont je ne vais que très peu parler, on pense à Jürgen Habermas. როდესაც საუბარია ამ სკოლის მეორე თაობაზე და რომელსაც მე თითქმის არ შევეხები, ცხადია, ჩვენ ვფიქრობთ იურგენ ჰაბერმასზე. Et quand on pense à la troisième génération, on pense à Axel Honneth. და რაც შეეხება მესამე თაობას, ის წარმოდგენილია აქსელ ონეტის მიერ. Pour ma part, la position que je défends et que je défendrai tout au long de ce cours, elle rejoint celle du psychanalyste français Paul-Laurent Assoun, qui écrit que Habermas peut être légitimement vu comme, disons, le liquidateur de l'école. ჩემი პოზიცია რაც არის და ის ამ შემთხვევაში ემთხვევა ფსიქოანალიტიკოსის, ფრანგი ფსიქოანალიტიკოსის პოლ ლორან ასუნის მოსაზრებას, რომელიც ამბობს, რომ ჰაბერმასი არის ფრანკფურტის სკოლის ლიკვიდატორი, ანუ მისი გამაქცეველი. Mais à mon avis, mais peut-être que j'aurai l'occasion d'en reparler, il y a dans son œuvre une certaine trahison des avancées théoriques d'Adorno et d'Horkheimer qui vont constituer l'essentiel de mon cours, pas la trahison des avancées. ანუ იგულისხმება ამაში, რომ ჰაბერმასთან ჩვენ გვაქვს, ჩვენ ხედავთ მან უღალატა იმ თეორიულ წანამძღვრებს ან განვითარებებს, რომელსაც ჩვენ ხედავთ მანამდელ ფრანკფურტის სკოლაში და მე სწორედ აი ამ მანამდელ პერიოდს შევეხები. Puisque le point de départ d'Habermas et sa position par rapport à l'école de Francfort a été d'en critiquer les excès, il me semble au contraire. ჰაბერმასის მიზანი იყო თითქოს ესე იგი რომ გაეკრიტიკებინა ეს რაღაც წრეგადასულობები, რაც ჩვენ მოცემული გვაქვს აი მანამდელ თეორეტიკოსებთან. Or, et c'est particulièrement intéressant de le voir, il s'est ensuite engagé dans une entreprise de réhabilitation de la logique affirmative et libérale dont les penseurs de l'école de Francfort avaient très précisément cherché à se démarquer, si bien que c'est presque l'auteur contemporain, l'auteur du deuxième XXe siècle, le philosophe du deuxième XXe siècle qui s'éloigne le plus de la pensée de Habermas et de Horkheimer. Non, Habermas, c'est celui qui s'éloigne le plus de Horkheimer et de Adorno. D'accord. მაგრამ უცნაურია რომ ამავე დროს ანუ ის შეეცადა სწორედ რა შეგვიძლია ეს ღალატი ხო? ის შეეცადა რომ ესეთი აფირმატიული
პოზიცია გაეტარებინა, ხოლო მანამდელი თეორეტიკოსები, ანუ პირველი თაობის თეორეტიკოსების მთელი ძალისხმევა იმაზე იყო მიმართული, რომ სწორედ ეს აფირმატიულობა, რომ გაქცეოდნენ აი ამ აფირმატიულობას. და ამ აზრით ჰაბერმასი თან ყველაზე უფრო შორს წავიდა და ყველაზე უფრო მეტად დაშორდა სწორედ ამ თავის ამ წინამორბედებს. En ce qui concerne Axel Honneth, lui, il a tenté de revenir disons, à certains fondamentaux, à certains grands noms du marxiste, mais à mon sens, il y a chez lui de très fréquentes et de très coupables mésinterprétations des textes de la tradition marxiste. რაც შეეხება აი მესამე თაობას, რომელიც როგორც ვთქვი, წარმოდგენილი აქსელ ონეტის მიერ, აქსელ ონეტმა სცადა, რომ კვლავ ეს დაბრუნებოდა დიდ მოაზროვნეებს, მარქსიზმში დიდ მოაზროვნეებს, თუმცა მისი პრობლემა ისაა, რომ ის ხშირად ძალიან ცუდ ინტერპრეტაციას და ცუდ წაკითხვას გვთავაზობს. Et bon, en ce qui concerne იმ მიზნით რომ გააკრიტიკოს ისინი, ანუ ის მათ ცუდად კითხულობს და შეგაკრიტიკებს. En ce qui concerne Honneth, de toute manière, dans la suite de cette première séance, on aura l'occasion d'y revenir et je tenterai de vous donner quelques preuves de sa malfaisance. და ამის რამდენიმე მაგალითს დღესვე ვნახავთ ჩვენ. Donc, c'est effectivement cette suite de volte-face, de revirement dans l'héritage de l'école qui peut motiver l'orientation que je vais donner à ce cours-là. ეს თქვა, ეს უკან დაბრუნება ასე ყოს სამ თაობას იქონკან შევხედეთ. რაღაცნაირად ორიენტაციას აჩვენებ ჩემი კურსისა. Et donc, c'est pourquoi il me semble d'autant plus nécessaire de revenir sur les textes qui sont les plus discrédités de Horkheimer et de Lacan. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო საინტერესოა მიუბრუნდეთ Horkheimers-ა და Adornos იმ ტექსტებს, რომლებიც ყველაზე უფრო დისკრედიტირებულია. Des textes donc qui jouissent d'une mauvaise réputation et qui sont même parfois quelque peu méprisés. რომელსაც ცუდი რეპუტაცია აქვს და ხანდახან ზიზხსაც კი იწვევენ. D'un point de vue purement formel, l'école de Francfort naît le 3 février 1923. ესე ფორმალურად რო შევხედოთ, ფრანკფურტის სკოლა დაიბადა 1923 წლის 3 თებერვალს. Sous la forme de ce qui s'appelle l'Institut de recherche sociale de Francfort. ესე იგი, მას ჰქონდა საზოგადოებრივ კვლევათა ინსტიტუტის ფორმა. ანუ ის დაფუძნდა ასე. C'est un institut qui doit son financement à des fonds privés. ეს ინსტიტუტი ფინანსდებოდა პირადი ფონდებიდან. Donc qui transite par le ministère de l'enseignement supérieur allemand. Et ces fonds privés, ce sont ceux d'un certain Félix J. Weil. ეს ფინანსები ეს გაივლიდა გერმანიის განათლების სამინისტროზე და მოდიოდა მაგალითად ვინმე Félix J. Weilისგან. Et donc ce Félix Weil est un politologue, un docteur en sciences politiques, juif, qui avait fait le fils d'un négociant en grains qui avait fait fortune en Argentine. და ესე იგი მამამისი გამდიდრდა არგენტინაში იმით რომ ვაჭრობდა ხორბლით. Pour fortuné qu'il était, le milliardaire Weil n'en était pas moins un marxiste. მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ის იყო ძალიან დიდარი მილიონერი, ის იყო მარქსისტი. Et donc, ouais, un peu comme Engels. ცოტა როგორც ენგელსი. Il avait l'ambition de former une institution interdisciplinaire de recherche qui était d'orientation marxiste. მას სურდა ისეთი კვლევითი ინსტიტუტი დაეფუძნებინა, რომელიც ინტერდისციპლინარულ კვლევებს განახორციელებდა მარქსისტული ორიენტაციით.
Et dans les premiers temps, cet institut, qui est constitué de chercheurs issus de différentes disciplines, a du mal à trouver une ligne directrice claire. თუმცა ესე იგი დასაწყისში ამ ინსტიტუტს ძალიან გაუჭირდა ესე იგი წარმართველი ხაზის მოძებნა აი ამ ინტერდისციპლინარულ პირობებში. C'est seulement avec l'accession à la tête de cette école d'un personnage dont on aura encore l'occasion de parler aujourd'hui, c'est-à-dire Horkheimer, que cette ligne directrice va être trouvée. და სწორედ მას შემდეგ, რაც ამ ინსტიტუტის სათავეში ჰორქჰაიმერი მოვიდა და ჩვენ მასზე ვისაუბრებთ სწორედ დღეს, ესე ვთქვათ, მიმართულება ნელ-ნელა განისაზღვრა ამ ინსტიტუტისა. Cette arrivée de Horkheimer, ça se passe en 1931. ის 31 წელს ჩაუდგა სათავეში. 1931 en Allemagne, donc les dates ont quelque importance. ეს თარიღები მაინც მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. Cette unité, donc cette unité trouvée dont Horkheimer sera la vivante incarnation, ce sera essentiellement centré autour de ce qu'on appelle la philosophie sociale. ესე იგი, ჰორქჰაიმერის მიერ განსხეულებულ ამ განსხეულებული ეს ინტერესები უკავშირდება philosophie sociale. სოციალურ ფილოსოფიას. Bon, qu'est-ce que c'est que la philosophie sociale? Pour le dire très vite, il s'agit tout simplement d'articuler une analyse empirique de certaines structures sociales à une réflexivité et à une approche philosophique spéculative. და რას გულისხმობს საზოგადოებრივი ფილოსოფია? ეს ნიშნავს საზოგადოების ემპირიული კვლევის შერწყმას ესე ვთქვათ თეორიულ სპეკულატივიზმთან. Spéculativisme-tan. C'est une ambition, donc une double ambition empirico-spéculative qui va être encore accentuée par certaines circonstances historiques fâcheuses. ეს ემპირიულ სპეკულატიური ტენდენცია კიდევ უფრო გაძლიერდება ზოგიერთი ისტორიული მოვლენის შედეგად. Car l'Institut va un petit peu voyager. იმიტომ რომ ამ ინსტიტუტს გადაბარგება მოუხდება. Nous étions en 1931, vous vous doutez bien de ce qui est en train de se passer, de ce qui va arriver. 31 წელს ვარ, ალბათ უკვე ხვდებით რა ხდება, რა მოხდება. 1933, Hitler arrive au pouvoir comme chancelier et il fait fermer l'Institut. 33 წელს ჰიტლერი ხდება კანცლერი და ინსტიტუტი იხურება. Pendant un certain temps, l'Institut et ses membres se déplacent entre Genève, où se trouve une annexe, et Paris, où ils font paraître leur revue. ინსტიტუტი ჯერ ესე ვთქვათ მოძრაობს ჟენევასა და პარიზს შორის. პარიზში ისინი აქვეყნებენ ჟურნალს. Puis l'année suivante, en 1934, l'Institut se déplace à la Columbia University de New York. და 34 წელს, ანუ დახურვიდან ერთი წლის შემდეგ, ისინი გადადიან კოლუმბიის უნივერსიტეტში, ნიუ-იორკში. Là-bas, et c'est pour ça que je dis que leur approche théorique fondamentale s'en trouve renforcée, ils s'initient à la sociologie empirique américaine. და იმიტომ ვამბობ, რომ ესე იგი მათი ეს ემპირიულ სპეკულატიური მიდგომა კიდევ უფრო გაძლიერდა, რომ ამერიკაში ისინი ეცნობიან ამერიკულ ემპირისტულ სკოლას, სოციოლოგიურ სკოლას. Et là-bas, ils s'intéressent à des thèmes que le contexte historique a rendus assez importants, comme par exemple la personnalité autoritaire ou la question de l'antisémitisme. და აქ ისინი ინტერესდებიან იმ თემებით, რომლებიც თან ამ ისტორიულმა მოვლენებმა კიდევ უფრო აქტუალური გახადა, კერძოდ ავტორიტარული პიროვნების საკითხი და ასევე ანტისემიტიზმის საკითხი. D'ailleurs, un ensemble de travaux d'Adorno sur ces questions, qui a reçu le titre de personnalité autoritaire, est issu de cet ensemble d'études, et c'est un texte assez connu, un ensemble de textes assez connus que vous connaissez peut-être. ალბათ შეიძლება იცნობთ კიდევაც ამ ესე ავტორიტარული პიროვნების საკითხს ეხება ადორნოს ძალიან ბევრი ტექსტი. Toutefois, il faut bien préciser que malgré tout, malgré ce travail empirique riche et extrêmement détaillé, c'est tout de même
la spéculation qui demeure l'aspect le plus important, qui demeure le but réel de cet ensemble de travaux, en tout cas dans l'esprit de Horkheimer et d'Adorno. მაინც უნდა ითქვას, რომ აი ამ ემპირიული შემადგენლის მიუხედავად მათი თეორიული საქმიანობის მთავარ მიზნად მაინც სპეკულატიური მხარე რჩება ადორნოსთვის და ჰორქჰაიმერისთვის. D'ailleurs, dans le grand livre qu'ils ont écrit ensemble, c'est-à-dire la dialectique de la raison, bien qu'il y ait une présence non négligeable des restes, je dirais, de ces études, elles sont rendues à peu près indiscernables. და აი მაგალითად წიგნში, რომელიც მათ ერთად დაწერეს, განმანათლებლობის დიალექტიკა, ამ ემპირისტული ნაშთები მასში შეიმჩნევა, თუმცა თითქმის წარსულია. Je ne sais pas si vous connaissez ce texte, mais il est clair que le moins qu'on puisse dire, c'est pas qu'on a l'impression qu'il soit appuyé sur des études sociologiques et empiriques d'une très grande profondeur, et pourtant, c'est le cas. არ ვიცი ცნობს თუ არა ამ ტექსტს ან განმანათლებლობის დიალექტიკას, მაგრამ ალბათ ყველაზე უფრო ნაკლებად საალბათ ვარ რო თქვათ, რომ ეს ტექსტი რამენაირად რაღაცა ტიპის ემპირიულ მასალას ეყრდნობა და მიუხედავად ამისა ეს მაინც ასეა. Le livre est écrit, disons, dans une ambiance dans laquelle les deux auteurs sont à peu près convaincus que l'Amérique dans laquelle ils ont émigré, cette Amérique où naît le consumérisme dont il n'existait encore que des bribes extrêmement minces dans l'Europe continentale qu'ils connaissaient, que cette Amérique-là est l'avenir de la vieille Europe. ესე იგი ეს ფაქტი, რომ ისინი ამერიკაში იყვნენ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისინი აქ ხედავენ იმის დაბადებას, კერძოდ კი აი კონსუმერისტული საზოგადოების დაბადებას, რომელიც ჯერჯერობით არ არსებობდა ევროპაში და ისინი ამას ხედავენ ევროპის მომავლის სარკეთ აღიქვამენ ამას. Donc cette sorte disons, de choc des temporalités, de choc de l'espace-temps qui donne au texte de Horkheimer et Adorno postérieur à la dialectique de la raison, ce ton, enfin, et à la dialectique de la raison elle-même d'ailleurs, ce ton quelque peu oraculaire qui est ici caractéristique du style de l'école de Francfort. და სწორედ აი ეს შოკი, რომელიც წარმოიშვა ორი დროითობის შეჯახების და ასევე ორი სივრცის შეჯახების შედეგად ამან გამოიწვია ის, რომ როგორც თვითონ ესე იგი განმანათლებლობის დიალექტიკაში ამ წიგნში შემდეგაც ბოლომდე ადორნოსა და ჰორქჰაიმერის ტექსტებში შეიმჩნევა აი ეს როგორ ვთქვია მაგას წინასწარმეტყველური სულისკვეთებით არის დაწერილი. ეს სწორედ აი ამ შოკით არის გამოწვეული. Mais après leur retour, le retour à Francfort dans la deuxième moitié des années 40, ils vont conserver cette même façon, cette même manière d'écrire et cette même მაშინაც კი, როდესაც ისინი 40-იანი წლების მეორე ნახევარში უკვე დაბრუნდებიან ფრანკფურტში, ისინი არასდროს მიაწოვებენ მაინც სწორედ აი ამ ტონს. Voilà. ისინი ნარჩუნებენ. Pour ceux qui font l'histoire continue bien sûr, mais c'est là où s'arrête la séquence temporelle dont vont parler mes quatre cours. Pour ceux qui écrivent un plan, qui font un plan, je m'achemine maintenant vers la deuxième partie de mon exposé. ესე იგი, რა თქმა უნდა, შემდეგ ისტორია გრძელდება, თუმცა მე აქ შევწყვეტ ისტორიაზე საუბარს, იმიტომ რომ სწორედ ამით შემოიფარგლება ისტორიულად ის მომენტი, რომელზეც მე ჩემს ლექციებში ვისაუბრებ და ახლა გადავდივარ მეორე ნაწილზე, ასე ვთქვათ, ჩემი მოხსენების. Cette deuxième partie va essayer d'explorer un petit peu ce que j'ai présenté comme la ligne directrice de l'école, c'est-à-dire la philosophie sociale qu'elle met en place sous la houlette de Horkheimer. და ამ მეორე ნაწილში მე შევეცდები აღწერო ის თუ რაში მდგომარეობს ეს სოციალური ფილოსოფია, ამას შეეხება ეს ნაწილი. Son point de départ consiste à dériver de la philosophie de Marx, et notamment de celle du jeune Marx, les grandes lignes d'une épistémologie. ის
მდგომარეობს იმაში, რომ მარქსიდან ხდება ეპისტემოლოგიის ზოგადი პრინციპების გამოყვანა. D'après Horkheimer, le marxisme ne propose pas simplement une science de la société, plus profondément, il invente une nouvelle façon de comprendre ce que peut être ou ce que doit être une science de la société. მათი აზრით, De Horkheimer, d'après ახლა ჩვენ Horkheimer. საუბრობთ Horkheimerზე. Horkheimerისთვის ის რაც მარქსმა გამოიგონა, ეს არ არის შინაარსობრივად ახალი საზოგადოებრივი მეცნიერება, არამედ თვითონ ის წესი, თუ როგორ შეიძლება განვიხილოთ ჩვენ, ან რად მოვიაზროთ მეცნიერება. Pour le dire autrement, et peut-être avec plus de précision, il constate que la prise en compte de la société par la science transforme la signification même du terme de science. ან სხვანაირად რომ ვთქვათ და თან უფრო ზუსტადაც, ის ფაქტი, რომ მეცნიერება ითვალისწინებს საზოგადოებას, ახდენს თვითონ ამ მეცნიერების გარდაქმნას. Le terme générique désigne à la fois la science et l'activité de connaître, c'est le mot de théorie. და შემეცნების და აი ამ თეორიული პრაქტიკის ზოგად სახელს ზოგადი სახელი არის თეორია. Ce mot de théorie, il provient du grec théorein, qui signifie contempler. თეორია არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს კონტემპლაციას, ანუ ჭვრეტას. Essaye de retenir cette affaire de contemplation parce que ça va revenir plus tard à un moment peut-être inattendu. ეს ღირს რომ დაიმახსოვროთ ეს კონტემპლაციის ან ჭვრეტის ხო ეს ცნება, იმიტომ რომ ეს კვლავ დაბრუნდება ჩვენს ლექციაში და ცოტა მოულოდნელ მომენტში. Il faut préciser que cette contemplation-là implique que c'est la vérité qu'on contemple. კონტემპლაციაში ის იგულისხმება, რომ ის, რასაც ჩვენ ვჭვრეტთ, არის ჭეშმარიტება. La théorie, c'est le produit du logos et, pour parler le langage de la modernité, disons de la raison discursive. თეორია ეს არის ლოგოსის პროდუქტი. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს ისეთი მიმართება, რომელსაც ხედავთ მაგალითად პლატონთან გამოქვაბულის მითში. Nous sommes enserrés dans ce monde du temporel, dans ჩვენ ამ დროით სამყაროში ვართ შებოჭილები, ამ ილუზიებში, ილუზორულ სამყაროში. Et disons, le déplacement de notre regard par l'intérêt de la vérité, c'est-à-dire par la transformation du regard pour un regard scientifique, va nous permettre de contempler, à la place de ces futilités, de ces apparences qui sont celles de l'univers des mortels, de contempler, c'est-à-dire d'avoir sous les yeux des idéalités. და ის რომ ჩვენს მზერას გარდაქმნით, გვეძლევა საშუალება რომ ვჭვრიტოთ იდეალობები. C'est-à-dire qu'on a accès à, par exemple, des idéalités mathématiques, disons, ce dont Badiou va faire tout son miel, c'est-à-dire à des choses qui sont des vérités éternelles. Non, c'est une expression débile de Oui, je termine avec ça. Tout ce qu'on peut faire avec une vérité éternelle, c'est la contempler. Il n'y a rien d'autre à faire avec. La contemplation, c'est tout simplement le rapport de l'homme à une vérité éternelle. Ça, c'est pour le sens classique. Après, je vais essayer d'en donner d'autres sens. Et d'ailleurs, je précise ça tout de suite, en disant que, effectivement, dans cette tradition-là,
ce sont des enchaînements logiques qui essayent de rendre clair et distinct, là j'utilise le vocabulaire de Descartes plutôt, rendre clair et distinct, c'est-à-dire contempler la vérité. ამ ჭურეტაში ეს კონტემპლაცია ჭურეტა ხდება ლოგიკური ჯაჭვის გავლით. Donc si la seule chose qu'on peut faire face à une vérité éternelle, c'est la contempler analytiquement. Non, pas, analytiquement c'est pas partie de ça. Je dis analytiquement, le concept de théorie implique une certaine passivité face au monde. ეს მოდელი, სადაც ჩვენ ვჭვრეთ კონტემპლაციის ჭვრეთისაც ჩვენ ესე იგი რაღაცა ჭვრეთს და ჭეშმარიტებას ანალიტიკურად თუ შევხედავთ ჩვენ ამ მოდელს, ვნახავთ რომ ჩვენი მხრიდან ეს გულისხმობს გარკვეულ პასიურობას. La théorie, elle est sur le plan cognitif, c'est-à-dire que c'est une transformation de la manière dont on voit le monde. C'est ce que je viens de dire. პასიურობას იმიტომ რომ ეს ხდება წმინდად კოგნიტიურ დონეზე და ეს გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ ჩვენი მზერის ტრანსფორმაციას. Je m'arrête là-dessus, je repasse à la critique qui peut être formulée de cette attitude et qui va l'être, c'est-à-dire qu'une telle attitude, elle n'a strictement rien de marxiste. მარქსიზმის ნატამალი არ არის. რა თქმა უნდა, ამაში ამას ადვილად ხსნის თუ გავიხსენებთ მე-11 თეზის ფოიერბახის შესახებ, რომლის მიხედვითაც სამყარო არ უნდა ახსნათ, ან არ უნდა ვჭრიტოთ, არამედ უნდა გარდაქმნათ. C'est-à-dire que dès le départ, le concept de théorie semble s'opposer intrinsèquement et fondamentalement aux enseignements de Marx. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ თვითონ თეორიის გაგებაშივე მოცემულია ის, რომ ის არსებითად არის დაპირისპირებული მარქსისტულ იმპერატივებს. Et donc Horkheimer va tenter de montrer comment les apports de l'œuvre de Marx forcent la pensée contemporaine à sortir de cette conception traditionnelle du concept de théorie. Horkheimer. და ჰორქჰაიმერი ესე იგი შეეცდება აჩვენოს ის თუ როგორ გვიბიძგებს მარქსი იმისკენ რომ დავტოვოთ აი ეს კლასიკური სქემა. Le marxisme pour Horkheimer c'est une rupture théorique avec la théorie. ჰორქჰაიმერის მარქსიზმი ეს არის თეორიასთან წყვეტა. Donc, cette redéfinition du concept de théorie, ça va être l'objet du texte de Horkheimer de 1937 qui s'intitule Théorie traditionnelle et théorie critique. სწორედ აი ამ თეორიასთან წყვეტა და ამავე დროს ახალი თეორიის ჩამოყალიბების განვითარების საგანია 1937 წელს ჰორქჰაიმერის მიერ დაწერილი სტატია traditionnelle et critique théorie. Et donc, selon Horkheimer, la théorie traditionnelle, c'est tout ce dont je viens de parler, c'est la manière pré-marxiste d'envisager la science. Théoria, ისე როგორც ახლა მე ავწერე, ჰორქჰაიმერთვის არის პრემარქსისტული მარქსამდელი წესი თეორიის განხილვის. La théorie traditionnelle, donc, signifie deux choses. მას შესაძამე ესე იგი ტრადიციული თეორია ორ რამეს ნიშნავს. Deux choses qui sont intrinsèquement liées et qui tendent même à se confondre. ეს ორი რამე ერთმანეთთან დაკავშირებულია და ხანდახან მათი აღრევაც ხდება. D'une part, il y a toute la tradition de l'activité théorique, c'est-à-dire la tradition philosophique et scientifique, disons l'histoire de la philosophie. არსებობს ესე ვთქვა, ფილოსოფიის ისტორია, ანუ თემის ისტორია. Et d'autre part, il y a la façon dont cette théorie a été traditionnellement comprise au sein même de cette histoire de la philosophie. C'est-à-dire, si j'ose dire, la façon dont la philosophie se présente elle-même.
ანუ როგორ წარმოუდგება ფილოსოფია საკუთარი თავი. La théorie traditionnelle, c'est donc la tradition et la façon dont la tradition se comprend comme tradition. ხო, ტრადიციული თეორია არის ერთდროულად ანუ თეორია და ამავე დროს ის თუ როგორ ესმის ტრადიციას ტრადიცია. ხო, ნუ ტრადიციას როგორ ესმის ტრადიცია, ანუ საკუთარი თავი. La caractéristique essentielle de la théorie traditionnelle, c'est qu'elle se suppose indépendante du reste de la société. და ამ ტიპის ესე იგი თეორიის ნიშანია ის, რომ ის საკუთარ თავს განიხილავს საზოგადოებიდან მოწყვეტილად. Pour Horkheimer, évidemment, ça relève d'une certaine naïveté qui la caractérise. და ჰორქაიმერისთვის ეს უბრალოდ ამ თეორიის გულუბრყვილობის ნიშანია. Et qui consiste à croire que si une théorie ou les résultats d'une étude scientifique sont largement admis, c'est-à-dire sont socialisés, se diffusent, c'est seulement parce qu'ils sont exacts. და ამ მიდგომის მიხედვით იგულისხმება, რომ ის, რომ გარკვეული მეცნიერების ან კვლევის შედეგები ხდება საზოგადოდ მისაღები, გამომდინარეობს იქიდან, რომ ის, რასაც ეს თეორია ამბობს, სწორია. Sur une telle conception, il suffirait qu'une opinion puisse être définie comme une vérité en fonction d'un certain nombre de critères pour qu'elle soit adoptée par tous. აქედან გამომდინარე, ესე იგი, ეს გულისხმობს იმას, რომ ჭეშმარიტება განისაზღვრება ისეთი კრიტერიუმების მიხედვით, რომლებიც გულისხმობს, რომ მეცნიერების ეს შედეგები ყველას მიერ უნდა იყოს გაზიარებული. Or, pour Horkheimer, il n'en va pas ainsi, et je vais le citer. ჰორქაიმერისთვის კი ეს ასე არ არის და ახლა ციტატას წაგიკითხავ. Le fait que des opinions nouvelles parviennent à s'imposer s'inscrit toujours dans le contexte d'une situation historique concrète. Même si le savant n'est personnellement déterminé que par des motivations scientifiques. მიუხედავად იმისა, რომ პირადად კვლევარი მხოლოდ ესე იგი მეცნიერულ мотиваციას შეიძლება ფლობდეს, მიუხედავად ამისა, ახალი მოსაზრებები მხოლოდ იმდენად მკვიდრდებიან, რამდენადაც ისინი ეწერებიან კონკრეტულ ისტორიულ ვითარებაში და კონტექსტში. En somme, ce que ça veut dire, c'est que la vérité n'a pas de main et que la vérité n'a pas de force. ეს იმას ნიშნავს, რომ ჭეშმარიტებას არ აქვს ხელები, მას არ აქვს ძალა. Une chose peut être déclarée vraie, ou même prouvée vraie, et tout le reste rester inchangé. რამე შეიძლება გამოცხადდეს როგორც ჭეშმარიტი ან ნამდვილი, თუმცა ამავე დროს ყველაფერი დანარჩენი შეიძლება დარჩეს უცვლელი. Il y a donc une différence entre le régime de la vérité, qui est, disons, théorétique, et le régime de la conviction, qui relève d'un cadre social. ესე იგი, ორი რეჟიმი გვაქვს, ერთი რომელიც ჭეშმარიტებას ადგენს და მეორე რომელიც მიბმულია საზოგადოებრივთან. Donc, dire ça revient pour Horkheimer à insister sur le fait que des activités, disons, théoriques participent d'un ensemble de pratiques sociales plus larges et qu'elles ne sont pas coupées de la société dans son ensemble. ესე იგი, ჰორქაიმერისთვის ეს არის უბრალოდ საშუალება იმის სათქმელად, რომ თეორიული და მეცნიერული პრაქტიკა არასოდეს არის გამიჯნული საზოგადოებისგან. Le commerce, la relation que la théorie peut entretenir avec le matériel empirique dont elle a à faire l'étude n'est pas neutre. Il est sociologiquement configuré, dépend de certaines lois, de certaines configurations actuelles de l'industrie, de ce qui est autorisé, etc. ის ემპირიული მასალა, რომელზეც მუშაობს თეორია, არასდროს არ არის ნეიტრალური, არამედ ყოველთვის არის დამოკიდებული გარკვეულ საზოგადოებრივ კონფიგურაციებზე, წარმოების წესზე და ასე შემდეგ. Donc oui, une certaine immanence, c'est que le savant y consente ou non, dans la mesure même où il fait son travail, il fait bien son travail peut-être même, ce travail étant conforme à cet ensemble de normes sociales, il est intégré au maintien de l'ordre établi. როდესაც მეცნიერი ესეთი იმანენტური რჩება თავისი საქმიანობის მიმართ,
მაშინაც კი როდესაც ის ძალიან კარგად ასრულებს თავის საქმეს, ამავე დროს ის არის კონფორმული, ის შეესაბამება არსებულ წესრიგს და მისი ნაწილია. Cette conception de la science, donc, qui est dérivée de la théorie traditionnelle, participe de la division du travail et elle est étroitement liée, en tout cas dans le contexte actuel, au mode de production capitaliste. ესე იგი თეორიის წარმოების ან შემოქმედების ეს წესი მონაწილეობს იმ ესე იგი შრომის დაყოფაში, რომელიც გვაქვს და თავისთავად ეს დანაწილება ცხადია შეესაბამება კაპიტალისტური წარმოების წესს. ჩაწერილია მასში. Ces chercheurs donc commettent une erreur, puisqu'ils se croient coupés de ce qui est en réalité la condition de possibilité même de leur recherche, qui est la société capitaliste moderne. ანუ აი ეს თეორეტიკოსები თუ მკვლევარები, რომლებიც კლასიკური აზრით თეორიას აწარმოებენ, რეალურად ისინი შეცდომაში არიან შეყვანილი და ვერაცნობიერებენ იმას, რომ მათი აქტივობის ან მათი მუშაობის შესაძლებლობის პირობა არის კაპიტალისტური წარმოების წესი. Ce qui caractérise cette société-là, d'après Horkheimer, va se résumer en un concept que j'ai tenté à présent d'expliquer, qui est emprunté au théoricien marxiste hongrois Georg Lukács, et qui est le concept de réification. ესე იგი, ამ კაპიტალისტური საზოგადოების აღსაწერად ჰორქაიმერი მიმართავს ერთ ცნებას, რომელსაც ის ლუკაჩიდან ესხულობს. ეს არის რეიფიკაციის, ან ქართულად რო ვთქვათ, გასაგნების, ან განივთების ცნება. Je commence maintenant ma troisième partie qui sera effectivement, pas de surprise, consacrée à la réification. Le concept de réification se dit en allemand Verdienglichung. Et c'est la langue, l'allemand c'est la langue dans laquelle Lukács, le hongrois, écrit en 1927 son ouvrage majeur qui s'intitule Histoire et conscience de classe. უნგრელი ლუკაჩი სწორედ გერმანულ ენაზე წერს თავის ამ მნიშვნელოვან ნაშრომს, რომელიც C'est existant en georgien, c'est Histoire et conscience de classe. Pas de chance. Pour le traduire en français, ce terme de Verdienglichung, on fait un détour par le latin, res, et on parle de réification. ესე იგი, ეს ცნება, რომელიც თავიდან ჩდება გერმანულად, შემდეგ თქვათ ფრანგულად, როდესაც ითარგმნა, ლათინურის გავლით მოხდა მისი გადატანა, კერძოდ res, რომელიც ნივთს ნიშნავს ლათინურად და მივიღეთ რეიფიკაცია. Donc le terme veut toujours dire devenir chose. C'est pas si en georgien c'est la même chose. ეს ცნება ყოველთვის ნიშნავს გახდე საგანი, ხო, გასაგნი. Donc, pour y aller doucement, hein, commencer par le début, lorsqu'il y a réification, ce qui n'est pas une chose, c'est-à-dire un vivant, est considéré comme s'il était une chose, ou bien acquiert certaines caractéristiques d'une chose. Donc voilà, pour une définition préalable extrêmement générale. Il va falloir encore affiner. Pour cela, évidemment, il faut s'intéresser à un long essai central d'histoire et conscience de classe qui est consacré entièrement à cette même notion de réification. Toutefois, il faut prendre garde à ne pas l'isoler des restes des réflexions qui constituent cet ouvrage-là.
À première vue, le concept de réification que propose Lukács ressemble simplement à une extension une extension à l'ensemble des échanges sociaux de ce que Marx appelle dans le Capital le fétichisme de la marchandise. რეიფიკაცია ლუკაჩისთვის შეიძლება ვიფიქროთ, რომ არის უბრალოდ ექსტენსია და გაფართოება ან გადატანა საზოგადოებრივ ურთიერთობებზე იმისა, რასაც მარქსი კაპიტალში უწოდებს სასაქონლე fétichisme. Pour Marx, le fétichisme de la marchandise ne concerne que la sphère économique. Pour Lukács, elle concernerait la société dans son ensemble et des échanges extra-économiques également. თუ კი ესე იგი სასაქონლო ფეტიშიზმი მარქსისტვის კაპიტალში ეწერება მხოლოდ ეკონომიკურ ასე ვთქვათ სფეროში, ლუკაჩისთვის რეიფიკაციის შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს ექსტრაეკონომიკურ სფეროსთანაც და ის მოიცავს რეს, ანუ რაც ანივთებს, ხო? ანუ ერთობლიობას ყველაფრისა, რაც შეადგენს საზოგადოებას. Rappelons que dans le Capital, à toutes fins utiles, le fétichisme de la marchandise désigne l'effacement imaginaire des rapports sociaux de production dans les relations avec les marchands. გავიხსენოთ უბრალოდ, რომ მარქსი როგორ განსაზღვრავს ფეტიშიზმს, ხო, ეს არის ჩვენს ურთიერთობაში საქონელთან, ჩვენ ვივიწყებთ იმ საზოგადოებრივ ურთიერთობებს, რომელიც, ასე ვთქვათ, არის საქონელში მოცემული. D'une certaine façon, on agit comme si les marchandises étaient incréées. ისე ვიქცევით თითქოს საქონელი არ ყოფილიყოს შექმნილი, წარმოებული. Et par conséquent, on agit comme si leur valeur leur était intrinsèque alors qu'elle est médiatisée par le travail exploité et donc la captation de la plus-value par le capitalisme. და ჩვენ საქონელს ვექცევით ისე თითქოს მისი ფასი მისგანვე იყოს წარმოებული, მასშივე იყოს ჩადებული და არ იყოს შედეგი საზოგადოებრივი ურთიერთობებისა და კერძოდ კაპიტალისტის მიერ შრომის ზედმეტი ღირებულების ექსტრაქციაზე არ იყოს დამოკიდებული. De ce concept marxien, Lukács va retenir le fait qu'un rapport social, c'est-à-dire un rapport entre des êtres humains, ici, dans l'exemple marxiste que je donne, le rapport d'exploitation dans le travail, se fait passer pour, et in fine devient effectivement, un rapport entre des choses, ici, des marchandises. ამ სასაქონლო ფეტიშიზმის ამ კონცეფტიდან, მარქსისეული კონცეფტიდან ლუკაჩი იმას ამოიღებს, იმ ფაქტს, რომ საზოგადოებრივი ურთიერთობები, ანუ ადამიანებს შორის ურთიერთობები ხორციელდება ისე, რომ იმის ანალოგიურად, როგორც ნივთებს შორის ურთიერთობები გვაქვს მოცემული. ანუ ადამიანებს შორის ურთიერთობები ანალოგია ნივთებს შორის ურთიერთობებისა. Donc, lorsque j'achète une marchandise, en réalité, je ne suis pas simplement en rapport avec cette marchandise, je suis en rapport avec tout un système productif et tout un système marchand que j'oublie. ანუ საქონელთან მიმართებისას მე საქონელთან არ მაქვს ურთიერთობა, არამედ მთელ იმ საზოგადოებრივ სისტემასაც, რომელსაც მე ვივიწყებ. C'est à cet oubli, c'est cet oubli qui constitue la marchandise comme une sorte de réalité tangible en elle-même, et c'est à cela que tient le fétichisme de la marchandise comme la réification. და სწორედ ეს დავიწყება არის პირობა იმისა, რომ საგანი ჩვენ გვეჩვენება როგორც რაღაც მხოლოდ და მხოლოდ ხელშესახები ან გრძნობადი. Selon Axel Honneth, dont je vous ai parlé tout à l'heure en des termes peu flatteurs, Axel Honneth a une interprétation qui est assez représentative
de la façon dont Lukács est souvent lu. ჰონეტი, რომელზეც ახლა გესაუბრეთ, არის საკმაოდ რეპრეზენტატული იმისა, თუ როგორ ხდება ხოლმე ლუკაჩის წაკითხვა. Selon Honnête, que je vais introduire peu à peu, ce schéma se présente en premier lieu, le schéma de la réification, comme une erreur de catégorisation. ესე იგი, ჰონეტის მიხედვით და ჰონეტს ესე იგი ნელ-ნელა მე შემოვიყვან, აი ეს სქემა, ფეტიშისტური სქემა, ანუ ფეტიშიზმის სქემა არის დამყარებული კატეგორიალურ ცდომილებაზე, ანაცდენაზე. Ce qui n'est pas une chose est fautivement perçu comme une chose. ანუ ის რაც საგანი არ არის, რაც საგნის კატეგორიაში არ ჯდება, მცდარად არის მიჩნეული საგნად. Pour Lukács, l'effacement des rapports sociaux ne concerne pas seulement les rapports des hommes en marchandises, mais toutes sortes de rapports sociaux. მაგრამ ლუკაჩისათვის ამ კატეგორიალურ შეცდომაზე დამყარებული ფეტიშიზმი არის ის, რასაც ონეტი უწოდებს პირველ რეიფიკაციას. Au sens de cette réification primaire, donc, des personnes, des savoirs, des sentiments, etc., sont réifiés dans la mesure où ils ne sont envisagés que par rapport à leur utilité dans des rapports marchands. ამ პირველადი რეიფიკაციის მიხედვით, ონეტის მიხედვით, ესე იგი, პიროვნებები, ცოდნები, გრძნობები არიან რეიფიცირებული, ანუ გასაგნებული იმ თვალსაზრისით, რომ ისინი განიხილებიან მხოლოდ მათი სარგებლიანობის თვალსაზრისით. La réification primaire, donc, consiste dans ce schéma dans le fait d'employer autrui comme un moyen plutôt que comme une fin. ანუ ამ შემთხვევაში, ესე იგი, რეიფიკაცია გულისხმობს იმას, რომ სხვას ჩვენ ვიყენებთ არა როგორც მიზანს, არამედ როგორც საშუალებას. C'est une simple variation anticapitaliste de la morale kantienne. ანუ ეს საქმე გვაქვს კანტიანური მორალის მარქსისტულ ვარიაციასთან. Et donc, si je parle de réification primaire, c'est qu'il doit bien y avoir une réification secondaire. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ პირველად რეიფიკაციაზე საუბრობთ, არსებობს ასევე მეორადი რეიფიკაციაც. Dans la mesure où la réification primaire, comme je l'ai décrit, concerne l'appréhension du monde extérieur et des relations qui le constituent, ანუ თუ პირველადი რეიფიკაცია ეხება სამყაროში არსებულ საგნებს და მათ ურთიერთობას, alors la réification secondaire concernera la manière dont le sujet s'appréhende lui-même. მეორადი რეიფიკაციის შემთხვევაში საქმე გვაქვს იმასთან, თუ როგორ აღიქვამს სუბიექტი საკუთარ თავს. Ce sera l'expérience vécue de la réification. და ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება რეიფიკაციის ცოცხალი გამოცდილება. Selon Honnête, cette expérience, c'est celle d'une désaffection. აი ეს, ესე იგი, რეიფიკაციის ან გასაგნების ცოცხალი გამოცდილება ონეტის მიხედვით მდგომარეობს გრძნობელობის დაქვეითებაში. Selon Honnête, je précise. მაგრამ ვაზუსტებ, რომ ონეტის მიხედვით არის ეს ასე. Pour lui, donc, cette réification secondaire, c'est ce qui se passe quand on est trop formaté par le monde des transactions commerciales où il ne faut pas faire de sentiments. Dans ces circonstances, le regard porté sur le monde devient absolument neutre. ანუ აი ონეტი ამას ისე აღწერს, რომ გრძნობელობის დაქვეითება ხდება იმ სამყაროში, რომელიც ზედმეტად არის განსაზღვრული და დაფორმატებული ამ ფორმა მიცემული, ესე იგი, კომერციული ქცევის წესიდან გამომდინარე, სადაც ყველაფერი რაც კი აღიქმება, ესე ვთქვათ, გრძნობების გამოხატვის ადგილი ნაკლებია სამყაროში და ჩვენ სამყაროს აღვიქვამთ ისე თითქოს ის იყოს სრულიად ნეიტრალური. Donc pour Honnête, le comble de la réification secondaire dont parle Lukács, ça se manifeste dans l'avènement de subjectivités qui sont froides, calculatrices et extrêmement utilitaristes. ანუ აი ეს მეორადი რეიფიკაცია თავის მწვერვალს ახდენს ისეთ სუბიექტურობებში, რომლებიც არიან ესეთი
ცივი ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ანგარიშობენ ყველაფერს. C'est un paradigme extrêmement cinématographique, extrêmement télévisuel. უნდა ითქვას, რომ ეს ძალიან სუბიექტურობის, ძალიან კინემატოგრაფიული პარადიგმაა. Cette subjectivité calculatrice qui est produite par la société libérale capitaliste a été fantasmée et représentée à de très nombreuses reprises et est devenue une sorte d'archétype de cliché même, de cliché télévisuel et cinématographique. ანუ ონეთის მიერ აღწერილი აი ესეთი სუბიექტი, რომელსაც განცდილი აქვს ეს მეორადი რეიფიკაცია, ხშირად ძალიან ეფექტურად არის გამოყენებული კინემატოგრაფში და ეს ერთგვარი არქეტიპიც კი არის პერსონაჟების. Si vous pouvez avoir en tête peut-être le premier de ces personnages, c'est Jim Profit de la série Profit, ou Frank Underwood dans House of Cards, ou Patty Hughes dans Damages. Tous ces personnages affreux représentent ce qu'est la réification secondaire dans l'interprétation qu'en donne la note. აი მაგალითად მე მაგალითი არ ვიცი ამ სერიალებს ცნობთ თუ არა, Jim Profit-ი სერიიდან Profit, არ ვიცი როგორ იქნება ქართულად, ან Frank Underwood-ი House of Cards-იდან, ან Patty Hughes-ი Damages. ანუ ესენი არიან აი ისე თქვა წარმომადგენლები ასეთი რეიფიცირებული სუბიექტისა, რომელსაც ონეტი აღწერს. Donc, la subjectivité réifiée, pour Honnête, c'est envisager le monde en termes d'input et d'output, en termes d'utilité, de possibilité, de manipulation, de profit, etc. ანუ ამ სუბიექტურობაში იგულისხმება ისეთი ინდივიდები, რომლებიც სამყაროს აღიქვამენ მხოლოდ input-ის და output-ის ლოგიკით, მხოლოდ როგორც რაღაც და მხოლოდ როგორც სარგებლის წყაროდ ან როგორც манипуляციის შესაძლებლობად. Donc le problème c'est que ici l'expérience de la réification, puisqu'on a dit que la réification secondaire c'est l'expérience vécue de la réification, c'est de se transformer en un sujet réifiant et de devenir l'agent de la perpétuation d'un processus généralisé de la réification. და რადგან ესე იგი სამყაროც ასე აღიქმება და ესე იგი შედეგი ასეთი სუბიექტიდან ის არის რომ ის არა მხოლოდ თვითონ არის ცოცხალი გამოცდილება რეიფიკაციის ან ესე იგი გასაგნებისა, არამედ ის არის ამავე დროს მარადიული აგენტი იმისა, რომ Réification généralisée. უფრო გენერალიზებული რეიფიკაციის მუდმივი აგენტია, ანუ რომელიც ვრცელდება უკვე სამყაროშიც. Donc en gros, il dit que la réification secondaire, elle pousse trop loin la logique de la réification primaire, c'est donc une sorte de fétichisme de la marchandise excessif. ანუ ეს მეორადი რეიფიკაცია კიდევ უფრო ამძიმებს პირველად რეიფიკაციას. Un peu de fétichisme ça va, mais point trop n'en faut, il ne faut pas exagérer avec ce fétichisme. ცოტა ფეტიშიზმს არ აუშავს, მაგრამ სხვა და დავამძიმოთ. À mon avis, il y a là une mésinterprétation de la pensée de Lukács. მაგრამ მე თუ მკითხავთ, ჰონეტი აქ ჰონეტს აქ ლუკაჩის არ ესმის. C'est une mésinterprétation assez commode, puisqu'elle va permettre, dans la suite de son raisonnement, à Honnête de congédier à très peu de frais les arguments de Histoire et conscience de classe de Lukács. ჰონეტისათვის ეს ცუდი გაგება, ან ცდარი გაგება ლუკაჩის არის ძალიან მოსახერხებელი, იმიტომ რომ ძალიან ადვილად შეძლებს შემდეგ უარყოფას ამ თითქოს ლუკაჩისეული არგუმენტებისა. Le problème que je vois, c'est que cette lecture se condamne finalement à ne faire aucune différence entre la réification primaire et la réification secondaire. მე პრობლემას იმაში ვხედავ, რომ რეალურად ასეთი მიდგომა არ იძლევა საშუალებას, რომ პირველად და მეორად რეიფიკაციას შორის ნამდვილად გავატაროთ განსხვავება. Parce qu'en effet, pour qu'un rapport soit réifié, il faut bien qu'il y ait eu quelqu'un pour le réifier. იმიტომ რომ იმისთვის რომ მიმართება იყოს გასაგნებული, საჭიროა იყოს ვინმე, ვინც იქნება გამსაგნებელი.
Il faut bien qu'il y ait quelqu'un qui ait intériorisé certaines catégories neutres d'évaluation. საჭიროა რომ იყოს ვინმე, ვინც მოახდინა ნეიტრალური კატეგორიების ინტერიორიზაცია. Il ne peut pas y avoir de rapport réifié à la marchandise ou même aux rapports sociaux en général sans que les participants à ces rapports soient eux-mêmes des agents réifiés. შეუძლებელია საგანთა შორის რეიფიკაციაზე ვისაუბროთ ისე, თუ კი ამ ასე ვთქვათ, ურთიერთობებში ჩაბმული აგენტების რეიფიკაცია არ არის მომხდარი. Vous voyez bien que sinon, si on ne pense pas les agents comme des agents réificateurs, tous les agents comme des agents réificateurs, alors on a une vision réifiée de la réification, c'est-à-dire qu'on la conçoit elle-même comme un fait brut et sans origine. თუ ჩვენ არ ვუშვებთ იმას, რომ არსებობს ასე გამსაგნებელი აგენტები, მაშინ თვითონ ჩვენი გაგება რეიფიკაციისა, გასაგნებისა არის გასაგნებული. ანუ ჩვენ გასაგნების ცნებას ვუდგებით გასაგნებულად. Donc, je disais, il me semble qu'Honnête ne fait pas de différence entre ce que j'appelle la réification primaire et la réification secondaire. Il décrit simplement deux aspects qui sont deux aspects d'un même phénomène. ანუ ესე იგი ონეტი არ აკეთებს რეალურ განსხვავებას პირველ და მეორე რეიფიკაციას შორის, არამედ ის ერთი ფენომენის ორ ასპექტზე საუბრობს. Pourtant, il y a chez Lukács une telle différence. მიუხედავად ამისა, ლუკაჩთან ჩვენ გვაქვს ეს განსხვავება, რაც არ არის მოცემული ანუ ონეტის რეიფიკაციაში. Chez Lukács, la réification, c'est évidemment cette variation sur le thème du fétichisme de la marchandise, mais c'est aussi autre chose. Il apporte plus à la théorie marxiste qu'une espèce d'extension exagérée des conceptions du capital. რეიფიკაცია არ არის უბრალოდ ვარიაცია აი ამ მარქსისეული ფეტიშიზმის საკითხისა. Il y a plus chez Lukács, il y a plus d'apport à la théorie marxiste par Lukács qu'une simple extension exagérée de ce qu'on trouve déjà dans le Capital. ლუკაჩის წვლილი გაცილებით უფრო ფართოა ვიდრე ეს იქნებოდა. Selon Lukács, la réification secondaire, c'est pas seulement à considérer dans des rapports généraux et abstraits comme une vision du monde, une façon d'évaluer la totalité du monde en termes d'utilité. ლუკაჩისთვის აი ეს მეორადის ესე იგი გასაგნება არ არის უბრალოდ სამყაროსთან ასეთი ნეიტრალური მიმართება. Il y a quelque chose que Honnête a complètement oublié, et pourtant dont par Lukács, c'est l'expérience du travail. არის ის, რაც ჰონეტმა სრულიად დაივიწყა და რომელსაც მიუხედავად ამისა, რომ სწორედ ამაზე საუბრობს ლუკაჩი, კერძოდ ეს არის შრომის გამოცდილება. Si la réification secondaire, c'est la réification de l'expérience vécue, alors l'expérience vécue à laquelle il va falloir s'intéresser, ce n'est pas celle du réificateur, disons de façon abstraite, c'est celle du travailleur. თუ კი ესე იგი მეორადი რეიფიკაცია ეს არის გამოცდილები, ცოცხალი გამოცდილება რეიფიკაციისა, ეს არის სწორედ იმდენად, რამდენადაც აქ საქმე გვაქვს შრომის გამოცდილებასთან. Honnête a oublié ça, d'ailleurs il se réfère qu'aux fonctions du consommateur, à la vie quotidienne de manager, etc. და ონეტმა სრულიად დაივიწყა და ის საუბრობს ისეთ ფიგურებზე, როგორიცაა მენეჯერი ან მომხმარებელი, მაგრამ არა მუშა, არა შრომელი. C'est d'ailleurs pour ça que les personnages de série dont je vous ai parlé tout à l'heure, qui correspondent peu ou prou à sa description, sont un businessman comme profite, un homme politique, une avocate. და სწორედ ამიტომაა ასევე რომ ის ფიგურები ამ სერიებიდან, ამერიკული სერიებიდან, რომელზეც ვისაუბრე, ესენიც არიან სწორედ ასეთი პერსონაჟები, პოლიტიკოსი, ადვოკატი, ეს შემდეგ. C'est-à-dire que Honnête prend pour acquis la situation de la tertiarisation contemporaine au point d'effacer complètement la question du travail du champ de son questionnement concernant la réification. ანუ ჰონეტი ძალიან სერიოზულად იღებს ეკონომიკის ტერციარიზაციას, არსებობს ქართულში ესეთი გამოთქმა? Tertiarisation. Vous savez, il y a trois secteurs économiques. Le secteur primaire, qui est le secteur de l'agriculture, le secteur secondaire, qui est le secteur de l'industrie, et le tertiaire, qui est le secteur des services.
გვაქვს სამი ტიპის ეკონომიკური სექტორი, პირველი იქნება აგრიკულტურა, მეორე ინდუსტრია და მესამე სერვისი. და სწორედ ესე იგი ის მთელ ეკონომიას განიხილავს როგორც სერვისის სექტორს. მესამე სექტორზე გადაყავს. ხო, ანუ ხო, ამით შემოითარგლება, ამით აღიწერება მისთვის მთელი ეკონომიკა და ამიტომ არა მენეჯერებზე საუბრობს ან ისეთ. Donc en sociologie économique, on parle de tertiarisation pour parler de la disparition de l'agriculture et des industries dans les pays du Nord et une concentration de l'économie sur le secteur des services. ანუ ტერციარიზაციაზე როცა სოციოლოგიაში საუბარი, იგულისხმება ის, რომ ჩრდილოეთ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, ქრება პირველი ორი სექტორი და მთლიანად წინ მოდის მესამე. Et c'est cette situation contemporaine qu'on voit dans les villes occidentales que Honneth semble projeter sur le texte de Lukács, qui empêche de le comprendre. და აი ის რასაც აი ასეთ ქვეყნებში ვხედავთ, რეალურად Honneth იმას აკეთებს, რომ ამ სიტუაციას აპროეცირებს Lukácsზე და შესაბამისად სულად ივიწყებს აი ამ შრომით შემადგენელს. Donc, pour revenir à Lukács, je pense que ce n'est pas nécessaire de montrer les déplacements que Lukács leur fait subir, mais ces réflexions font écho à ce que Marx écrit dans ses manuscrits de 1844. ამას ეხმაურება ასევე მარქსი თავის 44 წლის მანუსკრიპტებში. Dans ces manuscrits, dans certains passages, Marx décrit la condition des travailleurs attachés à une unique machine et qui se trouvent eux-mêmes intellectuellement et physiquement machinisés. აქ ამ მანუსკრიპტებში მარქსი აღწერს ყოფას იმ მშრომელებისა, რომლებიც მიჯაჭვულები არიან ერთ მანქანას და Intellectuellement et physiquement, oui. და ფიზიკურად და ინტელექტუალურადაც Et donc, il me semble qu'aborder la question de la réification sans parler de cette condition ouvrière n'est pas vraiment possible. და მე ვფიქრობ, რომ რეიფიკაციაზე საუბარი სწორედ აი ამ კომპონენტის გარეშე შეუძლებელია. C'est le point de départ. ეს უბრალოდ ამოსავალი წერტილია. Donc, ce qu'il faut comprendre, c'est que la réification secondaire, ce n'est pas l'excès de la réification primaire, c'en est une conséquence à la fois sociologique et existentielle. და აქედან ესე იგი ჩვენ ახლა უკვე ვხედავთ, რომ მეორადი რეიფიკაცია არ არის პირველის წანამატი, არამედ C'est une conséquence. არამედ არის შედეგი მისი. C'est une conséquence sociologique et existentielle qui est vécue par le travailleur. ეს არის შედეგი სოციოლოგიური და ეგზისტენციალური შედეგი, რომელიც არის განცდილი მშრომელის მიერ. Et je dirais que c'est l'expérience vécue de la souffrance au travail qui est rendue possible, telle qu'elle est rendue possible par le fétichisme de la marchandise. ანუ აქ საქმე გვაქვს იმ ტკივილთან, რომელიც გამოწვეულია აი ამ სასაქონლე ფეტიშიზმის მიერ. C'est-à-dire que c'est la souffrance qui procède du fait que soit passée sous silence la fonction décisive des prolétaires dans le système de production capitaliste. ეს არის ტკივილი, რომელიც მომდინარეობს იმ ფაქტიდან, რომ წარმოების წესში პროლეტარიატს არ აქვს გადამწყვეტი როლი. Je cite un passage de Lukács. და Lukács ციტირებ. De ce phénomène structurel fondamental, c'est la réification. რეიფიკაციიდან, ანუ ამ ძირითადი მასტრუქტურირებელი ფენომენიდან Il faut avant tout retenir qu'il fait s'opposer l'homme à sa propre activité. Il faut avant tout retenir qu'il fait s'opposer l'homme à sa propre activité, son propre travail comme quelque chose d'objectif, d'indépendant de lui et qui le domine par des lois propres étrangères à l'homme. Et cela se produit tant sur le plan objectif que sur le plan subjectif. ესე იგი ლუკაჩი აქ ამბობს, რომ
აი ეს რეიფიკაცია, ანუ ეს ძირითადი ფუნდამენტური სტრუქტურული ფენომენი აკეთებს იმას, რომ ერთმანეთს უპირისპირებს ადამიანს და ადამიანის მისვე აქტივობას, მისვე შრომას, ისე თითქოს ეს იყოს რაღაც ობიექტური, მისგან დამოუკიდებელი და ის ახდენს იმას, რომ ესე იგი ბატონობს ადამიანზე, ანუ ეს გასაგნებული შრომა, მისი აქტივობა ბატონობს მასზე იმ კანონებიდან გამომდინარე, რომელიც თითქოს მისთვის საკუთრივია. ანუ აი გაობიექტივირებულების შრომისთვის საკუთრივი კანონები ბატონობს ადამიანზე. Il y a toute raison de penser que Lukács évoque ici le travail en usine, dont je viens de parler. აქ ჩვენ ესე იგი სრული მე მგონი უფლება გვაქვს ან ცხადია აქ რომ ლუკაჩი აქ საუბრობს ქარხნებში შრომაზე. Il me semble alors clair que le paradigme de cette opposition dont vient de parler Lukács dans la citation, cette opposition du travailleur à son propre travail, qui devient non plus subjectif mais objectif, c'est la machine-outil. და აი ეს მიმართება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ადამიანსა და თვითონ ამ გაობიექტივირებულ ადამიანს შორის, იძლევა იმას, რასაც ქვია მანქანა იარაღი. Machine-outil. C'est ça, vous voyez ce que c'est? C'est comme ça? C'est la machine-outil, vous voyez ce que c'est? Mანქანა ხელსაწყო. Oui. Donc c'est les types d'installations qu'on rencontre dans les usines depuis la révolution industrielle. ანუ ეს არის უბრალოდ აი დაზგები, მაგალითად, რომელსაც ვხედავთ ინდუსტრიალიზაციის შემდეგ ქარხნებში. ამ ტიპის სამუშაო. Donc selon Lukács, la caractéristique de ce nouveau mode d'organisation du travail, c'est qu'il fait de l'individu un rouage de la machine. და ლუკაჩისათვის ის რაც ახასიათებს აი ამ ახალი ტიპის ორგანიზებას შრომისა არის რომ ადამიანს ის აქცევს ჭანჭიკად. C'est ce que exactement à la même période Chaplin montre dans les temps modernes, dans son film. ის რასაც დაახლოებით იგივე პერიოდში ჩარლი ჩაპლინი აჩვენებს თავის ფილმში Modern Times. ახალი დროება. Voilà. Et donc, ce dont parle Lukács quand il élabore son concept de réification, c'est le fait que des facultés, des savoirs, des savoir-faire humains soient transférés dans les machines ou dans des institutions séparées. ესე იგი, რასაც აქ ლუკაჩი ამბობს, ის არის, რომ ადამიანის უნარები და მისი ოსტატობა აი ხდება ამათი გადატანა მანქანაში Des institutions. და ინსტიტუციებში. C'est pour ça que Guy Debord, qui a consacré une grande partie de sa carrière intellectuelle, artistique, à élaborer ce qu'il appelait lui-même une critique de la séparation, accordait beaucoup d'importance à l'œuvre de Lukács. და ამიტომაც არის, რომ გიდებორი, რომელმაც ესე ვთქვათ, დიდ ყურადღებას აქცევდა ამ სეპარაციის კრიტიკას ახდენდა, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ლუკაჩი. Donc, ce qui est en jeu dans la réification secondaire, ce n'est pas la neutralisation du regard, mais c'est une dépossession d'eux-mêmes dont sont victimes les travailleurs, dont le savoir-faire passe dans la machine-outil. ესე იგი, ეს აქედან გამომდინარე მეორადი რეიფიკაცია ეს სამყაროს შემეცნებაში ნეიტრალიზაციას კი არ გულისხმობს, არამედ იმას, რომ თვითონ ადამიანი კარგავს საკუთარ თავს. ანუ ადამიანის მიერ საკუთარი თავის დაკარგვაზე აქვს საუბარი იმ მომენტში, როდესაც მას აი თავისი უნარები და ოსტატობა გადააქვს მანქანაში. Et lorsque je dis que leur savoir passe dans la machine, il faut préciser que je parle aussi bien d'un savoir en acte que d'un savoir en puissance, puisque და როცა ვსაუბრობ იმაზე, რომ მათი ცოდნაც გადადის მანქანაში, ეს არ არის არა მხოლოდ, ასე ვთქვათ, აქტიური ცოდნა, არამედ შესაძლო ცოდნაც გადადის მანქანაში. Puisque dans un tel dispositif, il n'est pas possible d'acquérir. იმიტომ რომ როდესაც ესე ვთქვათ, მოქცეული ხარ ამ ტიპის დისპოზიტივში, ანუ შრომის წესში,
შეუძლებელია ცოდნის დაგროვება ან გაფართოება. Ici, bien sûr, une objection peut venir à l'esprit immédiatement. აქ კონტრარგუმენტი შეიძლება მოგვივიდეს. Lukács critique la réification qu'il considère comme une pathologie sociale, une destruction de la subjectivité. C'est assez clair dans la citation qu'on a vue tout à l'heure. იმიტომ რომ რეიფიკაციაზე როდესაც საუბრობს ლუკაჩი, ეს მისთვის არის ანომალია, პათოლოგია, რაღაც რაც არის ძალიან დესტრუქციული. Or, passage de certains savoirs dans un support matériel séparé ne peut pas être en tant que tel assimilé à une pathologie telle que celle qu'il décrit. მაგრამ საქმე ის არის, რომ ცოდნის გადატანა რაიმე მატერიალურ საყრდენზე, ეს არ არის თავისთავად პათოლოგიური. C'est déjà la question qui était au centre du mythe du dialogue de Platon-Phèdre. ეს საკითხი უკვე განხილება მაგალითად პლატონთან მის დიალოგში ფედროსი, dans lequel on voit la discussion entre le roi et le dieu Teude qui vient lui apporter l'écriture, lui offrir l'écriture et lui inventer les mérites. ეს ჩვენ ხედავთ ესე იგი დიალოგში მეფესა და ღმერთ თეოტეტი, ალბათ ქართულად ხო? თოთ შორის ეს ღმერთი რომელიც მეფეს მოუტანს დამწერლობას, ხო? დამწერლობას მოუტანს და თან ესე იგი მის კარგ მხარეებზე უმახვილებს ყურადღებას. On a donc là une écriture qui est certes évidemment une certaine destruction des facultés mnésiques de l'être humain, mais qui est également une possibilité de se décharger d'une partie de sa mémoire dans le support afin de réaliser avec plus de facilité des opérations cognitives plus complexes. იმიტომ რომ დამწერლობა ერთი მხრივ მართალია რომ ასუსტებს ადამიანის ნიმეზურ ანუ მახსოვრობის უნარებს, მაგრამ ამავე დროს ის ახდენს აი ამ მახსოვრობის განტვირთვას, იმიტომ რომ საკუთარ თავზე იტვირთებს ის მას და შესაძლებლობას აძლევს ადამიანს აი ამ განტვირთვის შედეგად რომ უფრო მარტივად განახორციელოს ზოგიერთი კოგნიტიური ოპერაცია. მაგალითად ესეთი არგუმენტი აქვს კონგოლელ თეორეტიკოს ოლან უტონჯის, რომელიც ამბობს, რომ შეუძლებელია აფრიკული ფილოსოფია, რადგან აი ეს აფრიკელი ბრძენები არიან აფრიკელი ბრძენები დაკავებული არიან იმით, რომ ესე ვთქვათ შეინახონ კი არა და ატარონ მთელი ეს ცოდნები და შესაბამისად ეს არ აძლევთ მათ შესაძლებლობას, რომ რაიმე ტიპის რეფლექსიური მიმართება განავითარონ აი ამ ცოდნების მიმართ, რომელსაც ისინი ატარებენ. Donc, le fait de céder une partie de sa puissance d'agir, un agencement technique ne peut pas être unilatéralement compris comme une catastrophe pour l'individu, évidemment. ანუ რაღაცა უნარების გადატანა რაღაც ესეთ ტექნიკურ მოწყობილობაზე ან დისპოზიტივზე არ შეიძლება იყოს ცალმხრივად გახილული როგორც რაღაც პათოლოგიური. Ça peut même consister pour lui une forme d'émancipation. En tout cas, ეს შეიძლება იყოს ემანციპაციის ფორმაც კი შეიძლება იყოს ეს. C'est l'argument de Teut dans le dialogue de Platon et c'est l'argument dans une certaine mesure d'Untonji quand il discute la question de la philosophie africaine. აი ეს თოთის ამ ღმერთის არგუმენტით სწორედ ეს არის. Pour saisir donc ce qui fait de la réification un mode pathologique de l'objectivation, il faut souligner un passage de la citation de Lukács que j'ai donné précédemment. Il faut y revenir. მაგრამ იმისთვის რომ გავიგოთ აი ამ გადატანას მაინც ლუკაშთან რა ხდის პათოლოგიურად, იმიტომ როგორც ვთქვით, თავისთავად პათოლოგიური ეს არ არის, უნდა ყურადღება მივაქციოთ ერთ მომენტს, რომელიც იმ მონაკვეთშია მოცემული, რომელიც ახლა წავიკითხეთ. Ce passage, c'est celui où il dit que la part objectivée du travail qui fait face à l'ouvrier, je cite, le domine par des lois propres. ანუ აქ ამ
პასაჟში მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს შრომა ადამიანზე ბატონობს თავისი საკუთარი კანონების მეშვეობით. Donc, ce qui importe pour définir la réification, c'est cette idée d'imposition de loi. ანუ ის რაც მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში რეიფიკაციის საკითხთან დაკავშირებით ეს არის ამ კანონის დაკისრება. Et pour ne pas vous imposer plus longtemps des lois trop lourdes, je pense qu'on peut décréter unilatéralement la pause. და იმისთვის რომ კანონები არ მოგახდიოთ თავზე, ალბათ ჯობია ცალმხრივად გამოვაცხადო შესვენება. J'ai donc terminé le précédent cours sur l'imposition de loi sur laquelle je reviens à présent, en disant que c'est le fruit d'une logique de la domination, le fruit de la domination d'une logique capitaliste qui va de pair avec une rationalisation de l'ensemble de la sphère du travail. Vous vous souvenez qu'on avait parlé du passage du savoir de l'ouvrier dans la machine. ჩვენ ანუ დავამთავრეთ წინა ნაწილი აი კანონების დადგენის დაძალების ასე ვთქვათ საკითხით და ეს კანონების ასე ვთქვათ ძალმომრეობის დადგენა არის ერთგვარი კაპიტალისტური ლოგიკის დომინაციის ნაყოფი რომელიც ასე ვთქვათ რომელიც თანსდევს რომელსაც თანსდევს შრომის სფეროს მთლიანობის რაციონალიზაცია. Cette rationalisation, donc, c'est un devenir calcul que je vais vous exposer en deux temps. და ეს რაციონალიზაცია არის ასე ვთქვათ ანგარიშად კალკულაციად ქცევა ერთგვარი რომელიც ხორციელდება ორ დროში. Tout d'abord, il y a une dislocation de l'objet. პირველ რიგში ხდება საგნის დისლოკაცია, ანუ მისი ფაქტობრივად მისი დაკუცმაცება, მისი მთლიანობის ასე ვთქვათ დაკუცმაცება სხვა მიმართულებით. Donc par dislocation de l'objet, on peut dire une dispersion ou une dispersion de sa production par le travail. ანუ დისლოკაციაში გულისხმება, ესე იგი, აი ობიექტის მთლიანობის დაშლა, დაკუცმაცება, აი წარმოების, მისი წარმოების პროცესში. La division scientifique du travail a mis fin à l'artisanat qui se caractérisait par la production organique. Production organique, ce sont les mots de Lukács. La production organique d'une marchandise entière, intègre, complète. შრომის მეცნიერულმა განაწილებამ ფაქტობრივად ბოლო მოუღო ხელოსნობას რომელიც ამ ხელოსნობა ხომ ლუკაჩის აზრით მდგომარეობდა იმაში რომ ხდებოდა ესე იგი თლიანი საქონლის ორგანული წარმოება. Le travailleur dès lors n'est plus le maître de son geste, il ne participe plus à la création de l'objet entier mais seulement d'un fragment. Toujours le même d'ailleurs, et il perd de vue l'ensemble. შრომელი აღარ არის საკუთარივე, ასე ვთქვათ, საკუთარივე ქმედების ბატონი, ის აი მთლიანი საგნის წარმოებაში თუ შექმნაში აღარ მონაწილეობს. ის მხოლოდ ერთ ფრაგმენტზე და ერთ და იგივე ფრაგმენტი არის, მხოლოდ ერთ ფრაგმენტზე რჩება კონცენტრირებული და მას თვალსაჩინოდან ეკარგება ეს მთლიანობა. Donc cette division entraîne un éclatement spatial et temporel de la production qui est segmenté en opérations répétitives et réparties en fonction de critères utilitaires. ანუ ამ დანაწილებას მოსდევს წარმოების დროითი და სივრცული ასე ვთქვათ დაკუცმაცება, ანუ სრული ასე ვთქვათ გაფანტვა შეიძლება ითქვას და ეს წარმოება არის სეგმენტირებული, დანაწევრებული, მუდმივად გამეორებად, ოპერაციებად და ესე იგი ოპერაციებად, რომლებიც ესე იგი სარგებლიანობის კრიტერიუმის მიხედვით არის განაწილებული. Je vais donc à mon deuxième point.
cette dislocation de l'objet dont je viens de parler entraîne en conséquence une dislocation du sujet. და მეორე ასპექტი, მეორე პასუხზე გადავალ, არის ის, რომ აი ეს საგნის ობიექტის დისლოკაცია იწვევს ასევე სუბიექტის დისლოკაციას. Le travailleur devient une partie d'un système mécanisé et il doit s'y soumettre. შრომელი ხდება მექანიციზირებული, გამანქანებული სისტემის ნაწილი და ის იძულებულია მას დაემორჩილოს. Il se voit imposer des contraintes par la machine et il doit devenir un auxiliaire du dispositif qui lui impose ces contraintes. ის იძულებულია რომ მიყვეს მანქანის მიერ დადგენილ კანონებს და შრომელი იქცევა ფაქტიურად ამ მანქანის და მანქანის მიერ დადგენილი დისპოზიტივის დანამატად. Son temps vécu même se transforme et se segmente au gré des horaires qui lui sont prescrits. Dans la machine. და ეს ანუ ნუშის დრო განცდილი დრო, ცოცხლად განცდილი დრო ანუ ეს დროც კი ტრანსფორმირდება და ნაწევრდება იმ სწორედ იმ ასე ვთქვათ იძულებების მიხედვით და იმ იძულებების გულისთვის, რომლებსაც მას უწესებს აი ეს მანქანა და თქო აი მანქანის მიერ გამოწვეული სამუშაო დრო. Dans ce cadre, Frantz Fanon, qui était un lecteur de Lukács, a approfondi un petit peu ces intuitions-là dans un fragment inédit en parlant de la pointeuse automatique, du rôle de la pointeuse automatique, qui est la machine qui indique l'heure à laquelle l'ouvrier entre dans l'usine et l'heure à laquelle il sort. Quoi. Tu sais, c'est une machine. Oui, Frantz Fanon, რომელიც ეყრდნობა ლუკაჩის კონცეფციას აქ ხავს უსვამს რა ქვია აი იმ მანქანას რომელიც აი ფაბრიკაში რო შედიხარ რო იწევს რომ მუშას რო უწევს რომ იქ გაატაროს თავისი ასე ვთქვათ რა ვიცი ბარათი თუ რაც არის რომ დაფიქსირდეს რომ შევიდა და რომ გამოდის მე დაფიქსირდეს რომ ის გამოვიდა რომ ანუ ეს რომ დაითვალოს აი ეს მის მიერ გატარებული სამუშაო დრო. მოდი დავუყოთ 5 და ვიცით რომ Personne n'a travaillé en usine ici? Pas d'ouvrier? აბელზე საუბრობს რომელიც ანუ გარედან ახდენს ფაქტიურად ასე ვთქვათ ის განსაზღვრავს თუ ანუ რა არის ანუ შრომაში დახარჯული დრო ფაქტიურად ხო ამის გულისხმობა. Donc bon, je ne vais pas approfondir ça, mais c'est aussi un bel exemple de réification à différents degrés. Bon. En ce sens, la réification secondaire désigne donc l'objectivation, c'est-à-dire l'extériorisation de certaines opérations pratiques, musculaires, intellectuelles, et leur extériorisation au point qu'il ne soit plus possible d'intervenir sur elles. ამაზრით ეს მეორადი რეიფიკაცია არის ერთგვარი ობიექტივაცია, გასაგნება, ანუ გაგარეგანება, გარეთ ექსტერიორიზაცია, გარკვეული პრაქტიკული თუ ანუ კუნთოვანი თუ ინტელექტუალური ოპერაციებისა იმდენად იმ ასე ვთქვათ იმ დონემდე რომ შეუძლებელი ხდება მათში ჩარევა უკვე. La réification n'est donc pas la simple extériorisation de la mémoire ou du savoir-faire, ni le simple travail instrumental, c'est en réalité le fait de perdre tout pouvoir sur ce qui a été séparé. რეიფიკაცია ამდენად არ არის უბრალო ასე იგი მეხსიერების თუ აი ნოუ-ჰაუს ასე ვთქვათ სრული უბრალო ასე ვთქვათ ექსტერიორიზაცია და არც ვთქვათ უბრალოდ ინსტრუმენტალიზებული შრომა. ეს არის ის თვითონ ის ფაქტი, რეიფიკაცია არის თვითონ ის ფაქტი, რომ შრომელი კარგავს ყოველგვარ ძალაუფლებას იმაზე, რაც მისგან გამიჯნულ, რაც მას განცი გაიხლიჩა. Donc ça se distingue de ce que je viens d'évoquer. D'une part, la situation du lecteur face à un texte dans lequel il a disons, extérioriser son savoir et le travail de l'artisan qui lui aussi a des outils mais reste maître de l'ensemble de la tâche. გააგარიგანებს თავის ცოდნას მაშინ რა ქვია თავის კურსში ან თქვათ ხელოსანი რომელიც მაინც ბატონი რჩება მთელი თავისი ხელსაწყოებისა.
Donc, ce qui va être intéressant pour reconstituer le dialogue avec Horkheimer, dont j'étais parti, c'est que pour décrire cet état du travailleur, Lukács recourt à la notion dont on a déjà parlé, le concept de contemplation. Lukácsი აი ამ შრომის აი ამ მდგომარეობის ასე ვთქვათ აღსაწერად იყენებს ჭვრეტელობის ცნებასაც. Voir son savoir-faire passer dans la machine et se sentir comme un simple rouage de la dite machine, c'est devenir comme le contemplateur de ses propres efforts et de son propre travail, parce qu'on a perdu toute possibilité d'y intervenir pour décider de quoi que ce soit. როცა მშრომელი ხედავს რომ მისი ეს know-how, მისი ეს პრაქტიკული ცოდნა გადადის მანქანაში და როცა ფაქტობრივად ანუ მშრომელი გრძნობს იმას რომ ის ხდება უბრალო ჭანჭიკი აი ამ მანქანაში ეს ფაქტობრივად იგივეა რაც გახდე ჭვრეტელი საკუთარივე ძალისხმევების და საკუთარი შრომისავე პროდუქტისა, რადგან დაკარგული არის ყოველგვარი საშუალება იმისა, რომ ჩავერიოთ აი ამ მანქანის მუშაობის პროცესში და რაიმე გადავწყვიტოთ, ხო, ანუ ჩვენი ნები. Donc, cette image du travail aliéné de l'ouvrier va devenir un paradigme chez Lukács et également à sa suite chez Horkheimer, et qu'ils vont étendre au champ de l'activité intellectuelle. და აი ეს გაუცხოებული შრომის მუშის გაუცხოებული შრომის ხატი ერთგვარი ანუ პარადიგმა არის ლუკაჩთან და შემდეგ ჰორქაიმერთან და ეს პარადიგმა პრინციპში შემდეგ უკვე ფართოვდება ინტელექტუალური აქტივობის სფეროზეც. En effet, pour Horkheimer, la prise en charge de l'activité par des protocoles étrangers à l'individu, certes, elle commence à l'usine. J'avais dit tout à l'heure que cette question du travail, c'était un point de départ, c'est pas le point d'arrivée. On commence à l'usine, mais ça tend à se généraliser. C'est Horkheimer ou c'est Horkheimer. ანუ ჰორქაიმერის მიხედვით აი ეს შრომელის აქტივობის ასე ვთქვათ მოხელთება ინდივიდისთვის უცხო პროტოკოლების მიერ რა თქმა უნდა იწყება ქარხანაში და მაგრამ ანუ ჩვენ ისიც თქვით რომ ანუ ქარხანა მხოლოდ საწყისი წერტილია და ეს ყოველთვის მიდრეკილია იქითკენ რომ ასე ვთქვათ განზოგადდეს და ანუ გავიდეს ქარხნის სფეროს გარეთაც. C'est une généralisation qui n'épargne pas la philosophie sociale. Donc, j'en viens au concept que j'avais amené tout à l'heure, la théorie non critique. C'est une théorie contemplative, la théorie traditionnelle, c'est une théorie contemplative en tant qu'elle accepte que ses opérations propres, c'est-à-dire ses raisonnements, ses arguments, son administration de la preuve, soient réglés en fonction de critères figés et de critères qui procèdent d'une méthodologie qui lui est séparée. და ეს ამგვარი განზოგადება ანუ ასე ვთქვათ არინდობს თვით სოციალურ ფილოსოფიასაც კი და ბრუნდები ჩემს ანუ წინ მანამდე დასმულ საკითხს თუ ანუ რა არის კრიტიკული და არათეორიული კრიტიკა არაკრიტიკული და კრიტიკული თეორია ანუ არაკრიტიკული თეორია ამ შემთხვევაში გამოდის რომ ეს არის ჭვრეტელი თეორია ჭვრეტელი თეორია რამდენადაც ეს თეორია ასე ვთქვათ იღებს სრულიად უკრიტიკოთ იმას რომ მისი ოპერაციები ანუ მისი ვთქვათ განაზრებები მისი არგუმენტები თუ ასე მის დასაბუთების ის როგორ ეპრობა დასაბუთებას საერთოდ რომ აი მისი ოპერაციები რეგულირებულ იქნას ასე იგი განცალკევებული მეთოდოლოგიის სრულიად გახევებული კრიტერიუმების და მიხედვით. Dans une théorie réifiée, donc, et notamment en sciences sociales, le travail du chercheur se transforme en une routine, en un travail de statisticien. და აი ესეთ ანუ ტრადიციულ განსაგნებულ თეორიაში კვლევარის შრომა იქცევა ასე ვთქვათ სტატისტიკოსის რუტინულ სამუშაოდ.
Donc, ainsi conçue, la théorie devient parfaitement homogène à la société capitaliste dans laquelle elle prend place, et j'ajoute dont elle tient ses normes, et perd intrinsèquement tout moyen de la remettre en question. და ამდენად თეორია სრულიად ისე ვთქვათ სრულ თანხმობაში და სრულად ჰომოგენური არის აი ამ კაპიტალისტური საზოგადოებისა რომელშიც ისე კაბებს ადგილს და რომელიც მას უწესებს ნორმებს და ის ამ თეორია კარგავს ყოველგვარ შინაგანად კარგავს ყოველგვარ საშუალებას რომ ასე ვთქვათ ანუ კითხვის ნიშნის დააყენოს ეს ნორმები. C'est donc contre une telle réification qui est une imposition de loi dans l'ordre de la théorie, c'est contre cette réification que Horkheimer en appelle à une théorie critique. და ეს სწორედ აი ამ ესე იგი ამ თეორიის აზროვნების გასაგნების, ანუ ესე იგი აზროვნებისთვის რაც გარეგანი კანონების დაწესების წინააღმდეგ სურს რომ ჰორქაიმერმა მოუწოდოს ასე ვთქვათ ამ კრიტიკული თეორიის ჩამოყალიბებისაკენ. Je viens donc à ma quatrième partie j'en viens à la quatrième partie. Et je la commence en disant que pour devenir critique, une théorie doit avoir le souci de questionner ses propres a priori méthodologiques. გადავთხრა მეოთხე ნაწილზე კრიტიკის ხელახალი გამოგონება და შეგვიძლია დავიწყოთ იმის თქმით, რომ ესე იგი იმისთვის რომ გახდეს კრიტიკული ყოველგვარ ნებისმიერ თეორიას სჭირდება რომ მან კითხვის ნიშნებს დააყენოს თავისი ასე ვთქვათ méthodologიური აპრიორები, ხო ის ამის აპრიორული წარანაცვლები. Et même de façon plus radicale, elle doit questionner les modes et les moyens de la perception en général. და კიდევ უფრო ასე ვთქვათ რადიკალური სახით მან უნდა კითხვის ნიშნებს დააყენოს ზოგადად აღქმის წესები და საშუალებები. À ce sujet, Horkheimer a une formule qui est à la fois intéressante et énigmatique. Je vous la livre. L'organe est lui-même le prolongement de l'outil. და ამასთან დაკავშირებით ჰორქაიმერს ძალიან საინტერესო და ამავე დროს ძალიან ცივი იდუმალებით მოცული ფორმულა აქვს. ციტირებთ, ორგანო თავად არის ხელსაწყოს გაგრძელება. C'est une thèse qui évidemment va contre le sens commun pour lequel l'outil est le prolongement du corps. Mais ეს რა თქმა უნდა იგი უპირისპირდება ჯანსაღას, რომელსაც იგი ხელსაწყო არის პირიქით სხეულის გაგრძელება, ხო? Ça va également contre des approches philosophiques plus raffinées comme la thèse de l'épistémologue français Georges Canguilhem qui dit que la technique est la poursuite de la vie par d'autres moyens. და ეს ანუ ასევე წინააღმდეგება უფრო ასე ვთქვათ დახვეწილ ფილოსოფიურ მიდგომებს, მაგალითად ფრანგების ეპისტემოლოგი ჟორჟ კანგილემი ამბობს რომ ტექნიკა ეს არის ცხოვრების გაგრძელება უბრალოდ სხვა საშუალებებით. Donc pourquoi que peut bien signifier ce renversement d'une représentation si familière? მაშინ ანუ რას შეიძლება მდგომარეობდეს აი ასეთი ანუ ჩვენთვის ასე კარგად ნაცნობი წარმოდგენის ეს გადაბრუნება ჰორქაიმერის მიერ. Cette inversion peut être éclairée en revenant au concept de réification. და შეგვიძლია გავიგოთ რეიფიკაციის ცნებასთან დაბრუნებით. Les transformations subjectives que subit l'ouvrier montrent bien qu'une modification subjective considérable peut avoir une cause extérieure. ის სუბიექტური ტრანსფორმაციები, რომელთაც განიცდის შრომელი, კარგად აჩვენებენ, რომ ესეთი დიდი მოცულობის სუბიექტური მოდიფიკაცია შეიძლება ჰქონდეს გარეგანი მიზეზი. En somme, l'organisme entier est forcé de s'adapter à ces conditions. ანუ შეიძლება რომ ვთქვათ, ესე იგი ორგანიზმი, მთელი ორგანიზმი იძულებული ხდება, რომ ასე ვთქვათ, დაემორჩილოს ან ადაპტაცია ადაპტირდეს ახალ წინაპირობებთან.